გიორგი, იმას გენდა მერე ხელები დაიბანე, დე. მოიხსენი ექ ჩანთა. ჰაით ხალხნებო. პრივეტ. მოვედით ისევ. ისე მოვედით. როგორ ბრძანდებით, როგორ რა ხართ? მოიტანეთ რაღაც თავი მალე რაღაცეები პაკეტში. ე ჩემ შავი გაგებისა თორე გადავიდო იქით. <coughs> დავიღალე. დღეს შავი გაგების პიროვნება მაქვს ხალხო, ისე ბაცვია. ხუთი პური. ხუთი პური. თავისი ნახევარი დალეული. <laughs> ნახევარი დალეული წყლით. არა, ოღონდ ესე არ გვიყიდი ნახევარი <laughs> მე დავლი. ხუთი პური ჩვეულებრივი. მოდი აქეთ გადმოდი. ამ ღორთან ჩავამიო. პური ჩვენი არსობისა. როგორც ჩვენა. ღმერთო. ესა. ეს ორ ნაბიჯში ვიყიდეთ. რა ქვია? ეს აი სითხე. სიო. რა ქვია? ხო, სიო. ჯანდაბა! სიოს კიდევ დავიხჯე ჯანდაბა. ქული თუ იმას და ბლომად რო იქნება. კარტოფილიც ორ ნაბიჯში ვიყიდეთ. არ იყო იმაში რა ქვია. ლიბრეში არ იყო. ეს 4 და რაღაცის არის გონი. არც იქ არ ვარგოდა კარტოშკა. 4 და 36-ის. კაპი ვიყიდე ფორთოხლის ლიბრეში ვიყიდე ესენი. მოიცა, იცოდით ხალხო ამას რო აკინაკი ერქვა? What? ამდენი წელია ამას ავჭამ და აკინაკი თუ ერქვა არ ვიცოდი ხალხო. What? What? ჩემი ბუღა. ჩემი ბუღა. მოხიტო. მაგის გარეშე მაღაზიიდან არ მოვდივარ. მე როგორ დავიღალე? მარილი. მარილი. აა ესენიც ორ ნაბიჯში ვიყიდეთ, ხო? ეს ისინი რა ქვია? გალინები. ხო. გალინა ბლანკები ვიყიდეთ ორ ნაბიჯში კიდევ, აი. <coughs> სად წავიდა? ვო! სამი არის ქათმის. ქათამი და სამი არის ძროხა. ესენი მე მიყვარს სახლში რომ არის. გემრიელია მაგითი საჭმელი. ხრჩობა დამემართა, რა უბედურება რა არის. რა გაყვირებს ბიჭო, ტყეში ხარ. ძევხი. რა ხრჩობა დამემართა ხალხო, დაიხრჩე ბარემ. დაიხრჩობი კაცო. რაღაც მახველებს აბა. აუ ესეც ორ ნაბიჯში ვიყიდეთ. ესეც აი ფეირი. მერე რა? რა ორი ნაბიჯის ყველაფერი ორი ნაბიჯის არის კაცო. ეს ოთხი ოთხი ეს ოთხი გადიცხვა რა ოთხი წალი. ხახვი. არ მივეცი. სხვათა შორის იაფია იქ. აი ეს ჩავსვა. ისე რა ქვია, ვაიმე. ჰა? ხო. ლობიო ჩავაბნიე. ჩააბნიე? ხო. მოხდივე რა. ცოტა ჩაიბნა, მეტი არა. აა ისინი. ქინძი. კორინდარს რატო ვარ გადაკიდებული კაცო? კორინდერს. ხო, კორინდერი ერქმევია ინგლისურად. გადაკიდებული ვარ, იმიტომ ლობიო უნდა ვიძახი. მოვხარშო ხალხო. ჩემი ჩეკები. ლაბიო უნდა მოვხარშო ლაბიო. ძეხვი. ისა რა ქვია? აი გარეთ რომ ხახვები მაქვს. საექიმო. ეს გამოვიყენე. რა არის ექიმებმა უნდა ჭამონ ესენი? არ ვერ შენ ჭამთ. ჰა? საექიმოო და ექიმებმა უნდა ჭამონ ესენი ალბათ. წავალ ერთი ღორს ვაჭმევ, რომელი ეს არის? ძეხვი. ერთი. ესეც ძეხვი. მეორე. ძეხვი მესამე. 1 2 3 4 ძეხვი გვიყიდია. მიყვედია. მაკარონი ორი. ესა რა მაკარონი, ისინი რა ქვია, ნიჟარები, კალმები, მაკარონი მეორე, კიდე ორი, კალმები ოღონდ. რიგატე. პენე რიგატი. პენე ყოფილა. ზეთი. და ეს რიგატე რაღა უბედურება იყო, რა ვიცი. ჩავაბნიე ხალხნო ლობიო, ამოვიღოთ ესენი. ხალხო, ისიც გადაღებული მაქვს აქვე, გზაში რო წავედით. გადავიღე ცოტა. და აი იმასაც აგიჭვიდთ, ჯერ იმას ნახავთ. და მერე ამას. ამას მოგვიანებით დაგიდებთ ცოტა. ეხლა რა მინდოდა ხალხო მე? თქვენთვის მინდოდა რაღაცის თქმა და როგორც ყოველთვის დამავიწყდა. წყალი დავისხა ერთი წუთი. კაია წყალი. პარკი იქით. ეხლა მე ჩეკები ამოვიღო. 1,500,000 ისა მაქვს, რა ქვია. მაქვს. ჩეკი. ეს არის ხალხო ლიბრეს ჩანთა. საგარეო ჩანთა, სადმე რომ მივდივარ, სტუმრად ან ლიბრეში რომ მივდივარ, ამ ჩანთას ვიკეთებ. ბებია ჩემს არ მოსწონთ, არ მოსწონს. იმ ვიდეოშიც გითხარით წინაშე. არ მოსწონს. კენავ წყალი დაღვარე. ეხლა მე გეტყვით ფასებს. ორ ნაბიჯში კარტოფილი ყიდა ლარი და 50. ბულიონი ყიდა 19 თეთრი. ესე. ეხლა ეს. სარეცხი სითხე ყიდა 9 და 99. 4 და 99 ყიდა ის რა ქვია. ფეირი ორ ნაბიჯში. ეხლა ლიბრე გავაგრძელოთ. და მერე საბოლოოდ ფასებს დაგიწერთ იმაში, რა ქვია. ვიდეოზე. ოკეი. მაკარონი მოიცა ეს არა. მოხარშული შებოლილი სერველატი 4 და 39, მარილი 90 თეთრი, მინერალური წყალი ლარი და 40, ვაფლის ჩხირები აკინაკი 3 და 99, ლარი და 95 ღირს მოჰიტო, 2 და 89 ღირს წვენი ფორთოხლის, პარკი 10 თეთრი, მაკარონი კალამი 2 და 99, მზესუმზირის ზეთი, მაკარონი ნიჟარა ესაც 2 და 99, მზესუმზირის ზეთი 4 და 29, 4 და 30, 9 ლარი ღირს მოხარშული შებოლილი სალიამი, სალიამი რომელია? აი ეს. ორი გვიყიდია და იმიტომ გამოვიდა 9 ლარი. 5 და 99 ღირს მოხარშული ძეხვი საექიმო ღირს 6 ლარი. 95 თეთრი ღირს ქინძი. ლარი და 36 ხახვი. ლობიო წონის 10 და 60-ის იყო. რამდენი მოიცა? ო 10 და 60. 20 თეთრი ბრენდირებული პარკი. პატარა პარკი 10 თეთრი, პური 5 ლარი ღირდა, 5 ლარის იყო, 5 ცალი. ესე იგი ლარი ღირს. რა? პური. 90 თეთრი ღირდა და მომატებია. სულ ეს იყო ჩვენი ნაყიდობები ხალხნო. ხალხო, დღეს ორი ვიდეო იქნება. ახ შენი! ვაიმე გასკდა! რა გასკდა? ეს გავხსენით. ლობიოები ამოკრიფე? კი. აიმე, გავხსენი, უნდა დამესხა და შევჭამოთ რამე რა. ხო. წავედი ეხლა ხალხო დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა. კარგი კარგ საღამოს გისურვებთ. დღეს აღარ მგონია რომ საღამოს შემოგიერთდეთ, არ ვიცი. არ მგონია. აბა ჰე, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით. აბა ჰე და აბა ჰუ. ბაი.